მოგესალმებით, ჩემო ზეგანსება და ჩემო კარგება, ჩემო მშვენიერება. ნახეთ ახლა ის რა გვეჩქა, რა ჩქარობს, რა ჩქარობს. გზა. გზა. გამოსვლა მართად ყოფინდა. კარგით, ჩვენ დღეს ვილაპარაკებთ ამ თემაზე, მამაკაცზე, ჩემ თავში. ყველაფერი მის ცხოვრებაში, რაც ეხება თქვენ, ხო? გითხოთ. ჯერ სიგნიფიკაცია რო გავაკეთო, ნახოთ ახლა რა ხდება თქვენს შორის და მე უკვე რამდენიმე კითხვას დავუსმა და გავიკოთ ახლა ფიქრებიც და ყველაფერი. რას აპირებს? რას გიმალავს? და ასე შემდეგ. აბა ნახოთ ახლა რა ხდება თქვენს ურთიერთობაში დღეს. ვისი იქნება ეს გაშლა? აი ეს ქალი მესმის იმპერატრიცა რომე ქალი. ანუ რა ხდება თქვენ ცხოვრებაში და ძალიან საინტერესო ცხოვრება არის აქ. აქ ქალი მართავს ურთიერთობას, სხვადასხვა ძალიან ბრძენი, ძალიან ჭკვიანი. მე არ გამოვრიცხავ, რომ შეიძლება ჩემი კოლეგა იყოს ან გოგო, რომელსაც აქ ძალიან ძალიან მაგარი ინტუიცია რა. იმიტომ რომ აქ არის, იცით როგორი? არჩევანის წინ დგას გოგო. არჩევანის წინ დგას გოგო. აქ ცეთ როგორი მომენტი არის? აქ თითქოს даже ვეთყოთ, ეხლა უფრო სიგნიფიკაცია მოდის, არა ის რა ხდება თქვენს შორის. არა უფრო, ну, ქალზე თვითონ რა ხდება. იმიტომ რომ მაგარი ცვლილები ნახეთ, რამდენი მაღალი არკანები, ხო? თითქმის სულ გამოვიდა რა. აქ უფრო მაჩვენებენ მე ახლა даже თქვენ სიგნიფიკაციას რა. იმიტომ რომ აქ თითქოს თქვენ ფიქრობთ რა გავაკეთო კიდე იმისათვის, რომ გავაუმჯობესო ჩემი ცხოვრება. რა გავაკეთო, აი რა შევცვალო, კარდინალურად შევცვალო ისეთი რამე, რომ ჩემი ცხოვრება შეიცვალა, ხოთა შეიძლება მომწონს ეს პოზიცია, რატო? იმიტომ რომ ეს იქნება ისეთი გოგო, ვისაც მე სულ ისულ რომ ვამბობ ხოლმე, რომ თქვენი თავი დაკავდეთ, თქვენი პირადი დანიშნულება იპოვეთ, თქვენ მიხედეთ თქვენს თავს, აი ეგეთი რაღაცები რაც არის. როცა თქვენ იქნებით თვითონ თვით რეალიზაციაში, მე უფრო მიმზიდველიც იქნებით. აი აქ არის ზუსტად ასეთი ადამიანის პოზიცია, იმიტომ რომ აქ თითქოს როგორ არის, იცით, თქვენ ურთიერთობაში ეხლა იღებთ პასიური როლი რა. ანუ არაფერსაც არ ვაკეთებ, მე ვარ მზად იმისთვის, რომ მივიღო ამ ურთიერთობიდან, როგორც იმპერატრიცა რა. ანუ აქ მე ვერ ვხედავ იმას, რომ დაუშვათ ეხლა ადამიანი ნერვიულობს, ადამიანი თქვათ ეხლა თავს იკლავს რამეზე. არა, არაფერი. ადამიანი არის თავი დაკავებული. ფიქრობს თავის წინსვლაზე, კი სიყვარული როგორ არა აქვს, მაგრამ ფიქრობს თავის წინსვლაზე, თავის შეიძლება ზოგი ფიქრობს გადასვლაზე, ხოთაშურის და ფიქრობს, რომ იქ უფრო კარგად ვიქნები და ჩემი ცხოვრება შეიცვლება. ეგაც არის, კი ბატონო, იმიტომ რომ, ну, თქვათ ახლა შეიძლება ზოგი თქვენთანგანი ახლა ფიქრობს კიდევაც დაუშვათ წასვლას სადმე და იქ თქვათ სამსახურის ბოვნა, შოვნა, ასე შემდეგ. მაგრამ კიდე ნახეთ როგორი ნიუანსი. აქ არის როცა სიტუაცია, როცა ადამიანი, იცით როგორი მომენტია, კი სავარაუდოდ შემიძლია ჩემ თავზავი უკვე ესეთი რაღაცა, რომ თქვათ უყურებთ ჩემ გაშლებს და უკვე იცით, ან თქვენ თვითონ სწავლობთ, რას ნიშნავს კარმული ურთიერთობა, საერთოდ რას ნიშნავს ურთიერთობა. ანუ უკვე თითქოს ამ თემით ხარ, ანუ სხვანაირად უყურებთ უკვე თქვენ ურთიერთობას. აქ არ არის ესეთი ადამიანი, რომელიც საერთოდ აზრზე არ არის, ან რა არის ახლა სულების შორის ურთიერთობა, ან რას ნიშნავს ეს კარმული ურთიერთობა და რატო არის ახლა უბრალოდ მარტო სიტყვა, ვიცი რას ნიშნავს, არ ვიცი. აქ არ არის ესეთი ადამიანი. აქ ძალიან კარგად ხდება ადამიანი, თუ რამე ხდება, თუ რამე იცვლება ცხოვრებაში, თუ რამე სირთულეები არის ცხოვრებაში, სიტყვაზე, ну, ურთიერთობაში, მოდი ასე ვთქვათ. აქ არის ესეთი მომენტი, რომ ადამიანი მაგას უყურებს სხვა თვალსაზრისით. პლუს აქ ადამიანს არ ეშინია და კარგვის ურთიერთობის. ანუ რა როგორ ვიცახი, იცით? ისე კი არა, რომ აი არ მაინტერესებს მე ეს პიროვნება და რაც უნდა ოქნი. არა. ყოველ შემთხვევაში აქ ადამიანი აცნობიერებს იმ სიტუაციას, რომ თუ უნდა
ანუ მე ხო გიყვებით ხოლმე რომ სულებს აქ კონტრაქტი, ხო? ანუ რამდენი ხანი უნდა იყოს ურთიერთობაში, ხო? აი აქ უყურებს ადამიანი ზუსტად აი ამ პოზიციიდან, რომ თუ ეს ურთიერთობა უნდა იყოს, ეს ურთიერთობა იქნება, თუ არ იქნება და რა ვქნა, ხო? მაგრამ პრინციპში აქ არის კიდე როგორი პოზიცია ადამიანი არის იზრდება через ამ ურთიერთობით, ხო ხვდებით რა? ანუ თავის რაღაც პროგრამებსაც ну раз лапарако пока из гугуები უფრო მიხვდებიან ახლა ვინც ჩემთან იყო ან საერთოდ ვინც იცის რას ნიშნავს ბედის матриცა ან თქვათ თუნდაც რუკა აგაკეთებული ასტროლოგიური იქაც არის ახსენები ხოლმე სულის პროგრამები და აი ზუსტად აი აქ ამ ურთიერთობაში ეს ადამიანი იზრდება და გადის ამ კარმულ პროგრამებს გაიგეთ ხო გამოდის და სწავლობს ურთიერთობას მткиვნეული ურთიერთობა თუ არის ის ადამიანი სწავლობს როგორ სხვანაირად წაიყო ანუს გაიგეთ ანუ თითქოს სხვანაირად უყურებს რა კი ბატონო აქ გაკვეთილებს გადის ეს ადამიანი და ძალიან მშვიდად კარგად იცის რატომაც ხდება ეს ყველაფერი აბსოლუტურად ისეთ როგორ არის დეპრესიაში არ ვარდება უბრალოდ ძალიან კარგად მშვიდად სტაბილურად არის იმიტომ რომ იცის რომ ეს ყველაფერი უნდა იყოს. Ну, ай, არ ვიცი, чем ось хвалю, то тут кому кто трое с такой сигнификацией, мне მაგალითად ძალიან მიხარია, რომ ай, ასეთი გოგოები მოდიან консультациязаც მოდიან ჩემთან ასეთი გოგოები და ძალიან მიხარია, როცა სხვანაირებთან მე არ მუშაობ, უბრალოდ აგრ არც ჩერდება არავინ ჩემს არხელს, შემიძლია თქვა სხვანაირი ადამიანები, ვინც არ ვითარდება და ვინც არ იზრდება და ვინც არ უყურებს ურთიერთობას არა მხოლოდ მიწერდონიდან მით უფრო უყურებენ აი როგორც სულების დონიდან უფრო ეს არის უფრო მნიშვნელოვანი იმიტომ რომ მე როგორ ნებისმიერი მткиვნეული სიტუაცია უფრო ადვილად შეიძლება გადაიტანო როცა იცი რისთვის არის ეს ყველაფერი კარგით, მოდით ახლა ჩვენ ვნახოთ, კითხვები დავუსვათ. თქვენ როგორი ხართ ამ თქვენი პარტნიორის თვალშობილ ხედავს დღეს? როგორი ხართ თქვენ? რას ფიქრობთ თქვენზე? რას გრძნობთ? რას აპირებს? რა ქმედებას აპირებს? საერთოდ ხო, მე ეს კითხვები ძალიან გაინტერესებთ ხოლმე. მოდით აბა ვნახოთ თქვენზე საერთოდ ვინმესთან საუბრობს თუ არ საუბრობს თუ საუბრობს რა საუბრობს ხო რა შეიძლება ვთქვათ მალავს თავის გეგმებზე და არ გეუბნებათ თქვენ რა უნდა რომ გითხრას თქვენ ხო მაგალითად აი უნდა შე ვერ გეუბნებათ მაგრამ აი უნდა რომ გითხრას ან რამეზე დაგელაპარაკოს და ვნახოთ საერთოდ აი თქვენს შესახებ როგორ დაბეჭდილება აქ აი რა აქ არის ცოტა სხვა კითხვა და ეს ახლა იქნება როგორ იცით აი რა გაიგო თქო აი ვინ ხარ თქვენ დაუშვოთ ხო აი რანაირი პიროვნება აქ ახლა უბრალოდ სხვა რამე მაგჭადებული ამ კითხვაში აქ სხვა რამე ხო და კიდე ახლა ნუ გაქვთ არა მომავალი ამ ადამიანთან აი ეს დავდოთ ახლა აქ нахот ехла чен როგორი ხარ თქვენ ну нахა პირველ რიგში ძალიან მშრომელი გოგო ხართ ეს შემიძლია გითხრა ძალიან მშრომელი გოგო ხართ ძალიან თუ რამით ხარ დაკავებული მართლა ძალიან თქვენი საქმის მწოდნე ხართ ისეთი ადამიანი რომელიც ყველაფერს აკვირდება აბსოლუტურად არაფერს არ აკეთებს ისე რომ აი გავაკეთებ და მივაგდო არა იმენა აი რუსული სიტყვა არის ეს ჩატილნა ანუ ძალიან ძირიან ძირფესვიანად რო აკეთებს ყველაფერს რა ადამიანი რომელიც აქ ძალიან დიდი გამოცდილება ცხოვრების და ბევრი რამ აქ უკვე გამოვლილი გაიგეთ აი ადამიანი რომელიც სხვადასხვა უფრთხილდება დროს ძალიან მნიშვნელოვანი თქვენთვის დრო ანუ დღეს ეს ადამიანი ხედავს თქვენში ძალიან ბრძენ ადამიანს ამასაც ვეთყოდი плюс კიდე ადამიანს რომელსაც შეუძლია ბევრი რამის აი გაკეთება ადამიანს რომელსაც შეუძლია
Туда челеба, только не сакне, как только не бизнесе, как туда уже только хардак, а были рами сам сахурит. Ну, и все это, когда я, ну, а кара, это говорит, что это были, цалин, цалин, шломели кокуа. А я говорю, рак сам вот из раки, да, ну, вот это какие-то калку, кстати, я говорю, небо какие-то рами будет хорошо. Ак. То есть, так, и другое, да, краснич нас. А ну рогур арис, ицит, шроменец арис, мцоднец арис, магра, ама ведрос, а ну рогур арис, мне хобит харт, ай дро, эсрот амовида информация, ра, ткуэнтвис, ро, дроц мишнолувание, ткуэнтвис, да, гартоба, а ну рогур арис, ицит, марту из кера хартрус, умушал, там ужал, песара, песара, кетет, ара, цалиян мегубрули, китэват, сло, цалиян, а ну ицит, нахэт, Идет сад руды сунда и дохаржит куат дро сам сакуристис руды сунда дохаржит дро куат мегобребистис плюс киде нахат киде разговорны ану эскиде арис рогори адамиани идет ай постоянство постоянство арис руцай ай да уж там амшин тховаше эти да игиви мегобари пасхо ану адамиани ромелец и китакет ар аниявебс куат дрос тавис энергия асет Тук, а с мегобреби, эти дайгиви мегобреби, а с висанец, эс суларис, ра, айда уж тут калтра, ну, это оба, куда уж тут гацани, такой не мегобреби, эс асира. А ну, хедав, татан, хедав, има сро, такой апасеп, такой мзад хард, такой не мегобреби, стиска, как это олапер, беври рагаца, ра. Дру, а когда, хогобнет, адамяни, румелец, именно, ай апасеп, спасийцы, скайгет, свой спасийцы, ра. Ану шомис пасицицис, мегобрубис пасицицис, ра. Да, арис адамяни, ромелицаха, даже шемис дед, кай цален, стабилури адамяни, а если цмин дед, кай стабилури, ра, как знает, адамяни, ромелиц, шеиц лебаром, ай ткотен дуба кондис, да, ай кетира, сахо, кто бит, каркит. Вот это нахот эха, миси пикреби. Ну, ак, идет другой пикре, ак, адамианс, эрти сули, ак, родис мовада, родис, родис, кнебат, клентан, ситуация, родсам из облепс, он да гаптхилот, фо, какой махует, это с чего не гамот, он да из облепс гаптхилот, а ну, ак, арис, другой момент, это кон зерас пикроп, скон там, ну, да мосула, кон там, ну, гони, гогови, мом, цера, тук, аргат, чан, стару, лам, лампам, там хала, гаргави, герогур, давду, и сирот, кон, аргат, дай, нахот, ра, А ну, такой не пикре, такой не пикре, такой не смотри. А ну, пикрупс ра, гзази пикрупс, ангелу дебат, ан, ты то надо чем будет, ан такой ангелу дебат. Арис рогури момент, эти тром, пикрупс, ай, туда уже чуни, а ви вот уртверту бас ра цехе бахо, такой не раз пик, хо, такой не раз пикрупс. А ну, Ту киде да хасиате бас да умадут киде вас шеми зе, ткот залин энергиули адамяни, ткот шеба ки хуарт ай гада адгили бас усад газ гада диз гад модис, ано модзравия, тан залин сексуалури энергия али секс, ай залин магали сексуалури энергия, плюс киде адамяни румелец ар чердеба, энергит савсия. Так, харат к моему нашему, в ткару ткуен зеро пикропский, давать скажем, ант квен с чем мусло село деба, ант квен там мусло село деба, я садами они, очень тховаще, и ха интересуру, а да пикриру, а к суд квен зе, кибатоно, а к ха арали с позицки, ки, а ткуен зе пикропсу, ну хоха да, ха эс пикропсра, эс арис чемикали, Индро пентакле без дедопали, и сука, ничто с ноя харат к мау, ак ше илеба, тка, тут соли хартави става, туара да, да исе как туртиртуб, ак арис кали, роме, эрта терци кали, роме лиц ме ма интересеб, стундат сексуалури, туали сазрисит кайгет, мага, эс арис квертхебис, квертхебис, кивы будешь, ты пентакле без дедопали, а ну, уква кали, эха, ну, раз ничто, тка, соли, стабилури кали, Чемия, мишнелувани, звирпаси. Кали, ромельтанс, мисс, апеба, чеми гули, чеми сули, чеми гза, марто, макалескен, мидес.
სხვა როცა ადამიანს აი აღიარებული ქალი, მნიშვნელოვანი ქალი, კიდე როგორ გითხრათ. ანუ ჩემია რა, ასე წიწყვით ხო იცით, ჩემია. ნახოთ გრძნობა, ნუ გრძნობა მარადიული აქვს შემი ძლე გითხრათ, მაგის გრძნობა იზრდება, იზრდება, იზრდება და იზრდება, იმიტომ რომ ну магали аркани первый раз ещё убра მეორე კიდე გრძნობა სადაც აი ესეთ როგორ არის მნიშვნელოვანი მომენტი ეს არის აი ამით როცა ადამიანებს აქ ამ ადამიანთან მე ვგრძ აი მთელი ცხოვრება მინდა რომ მასთან ვიარო აი ასე ვთქვათ გაიგეთ მეცადეთ ერთი წამი ხა კი აი ანუ ეს არის როცა ვგრძნობ, რომ სწორი არჩევანი გავაკეთე. მეტყვი, ნუ აქ არის მაღალი არკანი, რაიგით რა ხდება. ანუ ეს ადამიანი კიდე ნახეთ აი გრძნობას, რას გრძნობს? გრძნობს, რომ მე თუ ვიქნები ამ ადამიანთან, მე შევძლებ ყველაფერს აბსოლუტურად, იმიტომ რომ ენერგია ისეთი არის, რაიგით, როცა ეტყობა, ნუ აქ ქალი მართავს ურთიერთობას და ну მართვას მე არ გულისხმობ რა, აბა ხა ბრძანებლობთ, ეს გააკეთე, ეს არ გააკეთე, ხო? არა, აქ არ არის ეგეთი ენერგია. აქ არის ენერგია, წამყვანი ენერგია ხარ თქვენ, გაიგეთ? ანუ რომელსაც შეუძლია, თქვა, ადამიანის ცხოვრების ცვლილება. ანუ აქ არის, როგორ ისეთ даже ветყოდ რომ აფხრტოვანებაც შეიძლება იყოს, აი აქ ისეთ გრძნობაში, იმიტომ რომ ну აქ ხოგობნებით, აქ მაჩვენებენ ისეთ ეს კაცი თქვენზე ფიქრობს, აი როგორ ისეთ даже ям сами картидан ху ну акедан ру вткуа ехла кале რომელიც იცის შრომა რომელიც ძალიან სექსუალურია ძალიან სტაბილურია ძალიან მიზანდასახულია და მარტო თვითონ კი არ არის ეგეთი შეუძლია მეც მომცეს აი ესეთი სტიმულს მაძლევს რომ მეც რაღაცა მინდება რო თქვა ну ამის გარდა რო უნდა ხო გასაგები თქვენი თავი მაგა აქ კიდე სხვა თემაც არის, გაიგეთ? ან მინდა წინსვლა მქონდეს, მინდა მეც რაღაცა გავაკეთო, უფრო მეტი გავაკეთო. ანუ ეს გრძნობა ამას ამოძრავებს. აქ არ არის მარტო მიყვარხარ, არ მიყვარხარ, გაიგეთ რა ხდება? აქ ძალიან ღრმად არის, ანუ ადამიანი უფიქრებს ამ გრძნობას ყველანაირად. აქ არ არის მარტო რომ თქვა ან სექსი მინდა ამ ქალთან და ან მარტო თქვა თუ მე როგორ მიყვარს, რატო გიყვარს, ხო? აქ ადამიანი ანალიზსაც შეიძლება აკეთებს ერთგვარს, რომ ну როგორი, ანუ სტაბილური ქალია, ქალი რომელთანაც შეიძლება ერთად იცხოვრო და ერთად გაატარო, ანუ ნდობა, ნდობა არის. აი აქ არის ნდობა ქალის, რომ იცის, რომ ეს არის ის, რაც მე მჭირდება. გაიგეთ, რომ აქ არ იქნება ესეთი მომენტი, რომ კი, და ნახე ჩემი საბედო ქალი. ქალიდან პლუს კიდე ხოგობნებით, აქ არის აი ღმერთისგან მოცემული. ანუ რას ნიშნავს, ხო, ბედი, ხო, როცა ახლა, ანუ ეს ვიცი, რომ ეს არის ჩემთან პლუს კიდე. აქ თქვენ ცვლით მის ცხოვრებას ძალიან, თქვენ შეიძლება აზე არ ხართ მაგის საერთოდ რა. დაუშვოთ, ახლა შეიძლება თქვა რომ მე არაფერს არ იცვლება, როგორ არა. როგორ არა, ახლა შინაგანად იცვლება ეს ადამიანი, თან ძალიან იცვლება. ძალიან ეცვლება და ამიტომ აქ კიდევაც გეუბნები, აქ არის ნახეთ მაღალი არკანზე მაღალი არკანი დაედო რა. ანუ როცა ადამიანი გრძნობს, რომ ეს არის ჩემი საბედო ქალი. აი ეგეთ რაღაც არის. შეიძლება გეუბნებოდეთ კიდევაც რა, რომ ღმერთით მოცემული ხარ, ბედმა გადმოგიგდო შენი თავი, გადმომიგდო შენი თავი და ასე შემდეგ, ხო ხდებით. კარგით, ახლა ნახოთ ჩვენ მისი კმედება უახლოს მომავალში აბა რას იზავს? Ну, рас იზავს და მოენატრებით. Рас იზავს. Ага, რა არის ესე? Ай, ეხლა ვინც უყურებს ჩემს გაშლას, ხო? Ай, ეხლა, именно ეხლა და არა, თქვა, ეხლა მე თუ გაშლა ხო შეგიძლიათ, ნახოთ ერთ წელს მერე და აქტუალური იქნება. Иматвис, ვინც ეხლა უყურებს, მე შემიძლია გითხრათ, თუ თქვენ მანძილზე ხართ, აქ ადამიანი მისი კმედება, ანუ როგორ ასე ვთქვი, რავი მოკმედო, თუ თქვა მანძილი არის, ხო? აქ შეიძლება მანძილი იყოს თქვენ შორის. მაგ შემთხვევაში ეს არის როგორ იცით? აი რუსულად არის სიტყვა დასკა, დასკა, დაჩეკ, დასკუით, ანუ даже მონატრებაზე მეტი არის ეს, გაიგეთ? ანუ თქვენზე იფიქრებს, თქვენზე ან
მთლიანად იქნება თქვენს ენერგიებში შემიზეგეთ თქვენზე ფიქრებში აი ეგეთი რაღაცა იმიტომ რომ აქ ახლა ქმედებაზე რო გითხრეს შეიძლება თუ დაუშვათ ან ფიქრობს კიდევაც მანძილზეც ფიქრობ მაგრამ აქ ახლა ქმედებაზე რო გითხრათ პრინციპში ისეთი ქმედება ლახოს მომავალ შებარა ამით არა აქ ვერაფერს ვერ მოიმოქმედებს ჯერჯერობით იმიტომ რომ შეიძლება უფრო а, хоть трудавец, когда я вам тавры. Что-то пстрила тихо, а ведь имеет дорогу, я вам арис тлиянем твары руарис ходит. Да шейлеба адамяне и ос маза даму кеде були мага маза. Да амитом, а шейлеба и ос с этой ситуации бером, ан что-то шеба и чхубут, ан рами с этой комплектуры ситуации, амитом, эцадет максималура, тунда цехла. Такой за газет пицца хасия, ты шели бы спать, что раз конде траем дурак, такой за пикрия, да? Вот такой за утпад, что гиздет, когда айн тот утпад, раха сай сети утра, тут спад да срут, когда сид уртер тебе дуро, ак шели бы ими стабилури стабилури мага махла, а квартал без мой дорогой у присубиха. На чё не бьем, это махла хасиати, шили бы такой мсер кондет, если ты родор гуц мало моги харта плака. Магра майнс бицхе шили бы их отда. Шили, схваташу, ай а, какла, если дам я не пирикит, схваташу, шейд с теба ихла, ар ахуэс. Такой мс, такой турами и книба, ан чхуби, ан рагаца, гай, гита хами, ар вицарам, где ты с маган рарис ихла. Твари рогория тухла астрологии да интересы булики да ай нахат эха шейц теба максимал уратром тут квен да ушу да иц кэпт рами сан чхупс тква да не чуя ну басан рагац эс хо упро тавс шейк алэпс амазе да шейк алэпс ак эхла арис сыргури момент ицет эхла Кмеде базе. Кого бы мне надо как подходит, а я в позиции за эхла максимал урота вишей, а ветром раме суди, раме арутро, тем более марта геопни. А упро киде винсайт куда эхла дрес хвалу курабс, хвалам видео с харуца гамова, и метро арисе с этой ситуации расшейлеба, ткен эхла. Ану, эксарит цкэна гидэ баз, шэ либа эц кэнос. Акмэ, чон кмэдэ базэ вэкит хэбэд, хо, эс мэмэ убнэ баз усхварамэ зэра. Мдэром, ак кмэдэ бис аркане бэ аргамуды сэра пэрэ, ра. Ак ари супро, рагац эмоцэ бис аркане бэ, да шэ либа уцпад куат, ан эц кэнэ ба рагац, ан гультан мит, ан срагац ас, ан, ну, это да исэти ра моментэ бэ, ра, тави шэ икавэд, ра. Аргит нахота бачен, ту вилмастан лапаракопс, кое-то ту лапаракопс, раз лапаракопс, хо нахот. В принципе, ши ругур гитхрат, ме агарвет кодеро, если дамьянит газат, квензе вилмастан лапаракопс, кад исеро, ай даткэс да и лапаракос, ара. И битору аку про дамьяни тавистви синахавс, кола перс, тавистви синахавс. Ану, ажемиз летку, адно шели ба рамденими адамьянма уброд ицест квен сарсе бобазе мага. Исеро из адамьяни даткез да, ан проблемы бзе лапаракос, ткад ан асе митхра, исе митхра. Ара, ара висан, а если арджидеба да, ар лапаракопс ткуэнзе. Ицет, ну, а если твилис рогор, ицет ро, ар арис сачиро ро, кола митсотес, гайгет, ис ар арис ауцилебели ром, кола митсотес, эс... Цель даже маген тулисро, эс арасцори сакцелеро, вилмем ицодес, ткуэн шесахе брамес, ткуа цаубреби да рагацебе. Ано магас ара, арундару да ушетром, ну, ай, ме модесет энергеру арунда, ара, ай, сори, ткуэн, ки, ара, арунда амас. Арунда ромецудес кола мис схоребазе, арари сачиро. Имито ром, нахат, эс амиствес, эс уртиртба цален мишнелуване, ак арис юстициес, хо? Ано эс ари магиствес, имеденат мишнелуване, ро, имеденат, рогур гитхрат, эхла. Ай даже ми ак аршемешин дебару, вткуа аяк ампозициеши, ро. Тут арахар ткен мисит соли, эк тулист квен тавис цолат. Ану ругур арис нахат эхла. Арис с этим моментом руки батон эхла. Арагак твой, да уж, ну,
თუ გაგთხილე მოწერილი ხო კი გასაგებია თუ დაუშ არ არის მაგრამ არის თქვენს გვერდით აქ მის შემიზ ყოლა არ კანებეთ მაჩვენებს რომ რამდენად მნიშვნელოვანი ხართ და საერთოდ ნორმალური კაცები ხო თავის ცოლებზე არ ლაპარაკობენ ახლა რომელი კაცი დაჯდება და იჭორავს თავის ცოლზე თქვა და ისე და ნუ ხა ნორმალური ხალი კაცი მაგას არის ასე ცუდ რამის ყოველ შემთხვევაში არ იტყვის ხო და იგივე არის აი აქ რომ თქვენ იმდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის რომ არ თulis საჭიროდ რომ ილაპარაკოს თქვა თქვენზე ვინმესთან რამეზე ხო ხდებით კარგი რა შეიძლება რომ თქვა ეს ადამიანი ნუ რა გეგმებს მალავს ხო თქვენგან აი ეს გეგმები რა გეგმები აქ ისეთ როგორ არის ერთადერთი შეიძლება რას მალავს ის რომ თქვენგან უნდა შვილი აი ეს კი ან შვილები ან კიდე ნახეთ რატომ არ ამყავს მისგან შვილები ხო ხდებით აი აქ ახლა ამ შემთხვევაში აი ეს არის რომ შეიძლება თქვათ რომ აქ არის თუ დაუშვათ რამე სხვაობა გაქვთ აქ შეიძლება თქვა რომ სხვაობა გაქვთ რაღაც აქ ყოველს თავისი სხვაობა შეიძლება კონდეს თქვათ რელიგიური შეიძლება ასაკობრივი ხო შეიძლება აი აქ შეფათშორის კიდე როგორი მომენტი ისეთ აქ ადამიანი თქვენ ხედავს უფრო ახალგაზრდულად ვიდრე ხართ აი აქ ფიქრებში ესეც არ გითხარით უფრო კარგად გამოიყურება უფრო ენერგიული даже აქ შეიძლება გეუბნებოდეთ რომ ბევრ ახალგაზრდა გოგოსზე უფრო მაგარი ხარ აი აქ აი ამ პოზიციაში შემიძლია გითხრათ იმიტომ რომ თქვენზე ეს ფიქრი თქვენ ხართ ეს ანუ ნახე როგორ საინტერესო აქ დავუშვებ მე იმიტომ რომ აქ გამოვიდა თვითონ ახლა დავუშვებ იმას რომ შეიძლება იყოს სხვაობა და ну არა აქ მნიშვნელობა ყოველ შემთხვევაში თუ დაუშვათ თქვენი ქმარია მაშინ ახლა ადამიანი არ დაუშვათ შეიძლება აქ მომენტი იყოს რომ ну ცოტა ისე რა სიტუაციაა ესეც მაჩვენებს და მანძილზე არის თქვენი ქმარი მაშინ ძალიან ენატრებით და კიდე შემიძლია გითხრათ ეს ადამიანი შეიძლება კიდევაც გეუბნებათ რომ ენატრებით მაგრამ ისე ენატრებით რომ ვერც გეუბნება რა დონეზე აი მოდით ასე ვთქვათ ხო აი აბა გეგმები რა გეგმები გაქვს რა ახლა რას გეგმობ შენ გეგმა ну აქ როგორი თემა იცით კიდე აქ მართლა თუ დაუშვათ თქვენ შეგიძლიათ ბავშვის გაჩენა ამ ადამიანს უნდა რომ თქვენ მაგას შვილი გაუჩინოთ. უნდა. კიდე რას გიმალავს? იმასაც გიმალავს, რომ ეს ადამიანი აპირებს, მოიცადე ეს რა არის? ანუ ნახეთ როგორი სიტუაცია კიდე რა გეგმები გეგმებს რო გეგმა უფრო გრძნობებზე გველაპარაკება და იმიტომ ავიღე ესენი ახლა რა არის იცით გეგმა აი უფრო გეგმაზე კი არ არის даже ლაპარაკი გოგო ბაქ რაღაც ცეთი თემა არის რომ გეგმა მოიცადეთ ზოგჯერ ერთი არკანი გაგლია რომ გაიგო ბოლომდე რომ აქ საინტერესო რამე მომენტი მოდის აქ ახლა შენ თუ ეს ადამიანი ნახეთ კიდე სადმე აპირებს წასვლას ухо. Угу. Кекма. Ну нахат ехла, гетквит. შეიძლება აი ეს უბრალოდ ალბათ იმას მიყვება რომ მარტო რო იყო თქვენ შეხვდით იმის მერე კარგად არის
ადრე თუ კონდა მაგას რამე ისეთი ეჭვი, რომ არ გამოვა თქვა ის რაც სტაბილური. Ისე როგორ არის? Ано, а вот начнёте бен решилиба царсули ше, эсе ро мисес გამოადგება, იცით, უფრო ეს ეს კიდე ეს ვერსია. Ано, да уже თქვენ არა ხართ, ეხლა ცოლქმარი არა ხართ, ხო? Да, ано გეგმები, ეს ნაჩვენებს რომ ესე იგი царсулиდან ეტყობა, царсулში ვიყავი მარტო. Мере თქვენ მაგას შეხვდით, გზას კონდა მაგის გზა იყო თითქოს აი Арабесу арнишна, да, рагац нери уазру, а еще мы сделаем такой рубр, али сице дает, да, рагац сад ми в диоде, равит сад ми в диоде, да. Уброд мартови ави, мартови ави, сад ми в дива, разы ми в дива, ави равит, да. Да, а карис киде рогур, это про гегма, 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 царсулис, дат ова ба киде, хо, туда уж мартови, о, ми диода, сюса, мере ткен шеохтит, Мере арис рогорицец гауну раткмаунда эс уртиртба магисис мишнелование стабе ткон миизидет ертманите ძალიან ძალიან дурагорива ис магнитури энергия хо да стабилури уртиртба романицац элодебода эс амас ундода экети им экети уртиртба ундода эха рогориц арис ткентан амдеро комфортула эс киде аркани арис комфортес комфортулат вгрзноб тавс шентан иси рогорц араздрос гаегет рахтеба ано мас арасულს არ ვიყავი, ჩვენ კი გეგმაზე ვიკითხებით, მაგრამ ეს ახლა გვაჩვენებს ჯერ ეს წარსული სარკანია, გაიგეთ და ეხლა გეგმა თუ თქვათ, ეხლა გითხარით, რომ ან შულები, ან ისე ვისე შენთან ვიყო აი ესეთ კომფორტში, როგორც ეხლა ვარ, ასე მინდა რომ ვიყო, როგორც ვარ, მაგრამ ახლა ჩვენ ხო გავხსენეთ კიდე, ნახეთ ერთადერთი შეიძლება ამას აკ ბრაზი რისი რომ даже бразы კი არა მე ვეთყოდი რომ შეიძლება ეს ადამიანი ფიქრობს იმაზე რომ იყოს თქვენი ან თქვენი ქმარი ან სტაბილური პარტნიორი ისე თქვენი ну დროხა ეს ხო არ არის ერთი ადამიანის გაშლა ხო და ამიტომ ახლა ყოველას თავი სიტუაცია მე ენერგიებს გეუბნებით და ფიქრობს კიდე რა ისეთ თუ თქვენი ურთიერთობა არის ახლა გაურკვეველი ნახეთ ახლა აი კმედებაზე ვეკითხები და არაფერსაც არ მაჩვენებს ხო რას აპირებს ფიქრობს ფიქრობს ჯერ ეს ადამიანი აქ სხვადასხვა ძალიან ეჭვიანობს მაგრად ეჭვიანობს შემიძლია გითხრათ აი მინა ეჭვიანობა კლავს ამას და ფიქრობს ახლა რას იცით აი მდგომარეობიდან გამოსვლას ფიქრობ. აქ კიდე ნახეთ, თუ ვინმეს აქ ფარული ურთიერთობა, შეიძლება ფიქრობს, რომ აღარ მინდა ეს ფარული ურთიერთობა. გაიგეთ რა ხდება? აღარ მინდა ეს ფარული ურთიერთობა. აი ნახეთ. ნუ ვიღაც ეს ისეკნება ეს ინფორმაციაც. თუ ეხლა იმედი არ იმას ვისაუბრეთ და დაგაბნევთ რა გოგოებო. Ну, ახლა ვინც ჩემი გოგოები არიან, უკვე იციან თქვენ, რომ ეს რა ქვია, შეიძლება ისე ღმაც შევიდე, რომ მე თქვენ ინფორმაცია დაიჭირეთ, გთხოვთ რა ძალიან ახლა. Ано, აქ ნახეთ, როგორი სიტუაცია შეიძლება იყოს ახლა. ეს რაც თქვით, ხო არის? კი ბატონო, მაგრამ ჩვენ ახლა просто энергиас вамбоб. შეიძლება დაუშვოთ ეს ურთიერთობა ამ ადამიანისთვის ნახეთ ძალიან მნიშვნელოვანი კარგად გრძნობს თავს რა თქმა უნდა როცა შენ ხარ კომფორტში ვის უნდა ამის დაკარგვა მარტო ისედაც უკვე იყო ეს ადამიანი და არ უნდა ეს მარტო ყოფნა ამას უნდა გამოსვლა იმიტომ რომ სად მივდიოდე რას ვაკეთებდე ანუ თითქოს უგეგმოთ ხა ესეთი ქალი რო შემოდეს მაგის ცხოვრებაში რომ ესე დაალაგებული აქვს ჭკუა აქვს ტვინი აქვს ისე სად მიდის შეუძლია გზამი უჩვენო მაგასაც და ეს ძალიან მაგარია ხალხს რო ეგეთი რამე შეუძლია ხო? კაცც ახლა არის უკვე რა თქმა უნდა ამ ხალხს მიეკედლა ხო ხვდებით რა? და რა თქმა უნდა ეჭვიანობს ეს ადამიანი, იმიტომ რომ აქ ხალი უფრო ძლიერია ხო ხვდებით ახლა ენერგიებში ვიმაქ ლაპარაკი. Да, ამიტომ ახლა თუ დაუშვათ ეს სიტუაცია ამას ყოველს თავისი თემა აქვს ხო? დამალული იყო ან ეჭები ქონდა ან არ იცოდა სად წაიყვანოს ეს ურთიერთობა ან სად
ამას ამ გაუგებრობიდან უნდა გამოსვლა თქვა ან ჭდი წინ выход из тени оно ჭდილიდან გამოსვლა უნდა გაიგეთ რომ ანუ არ უნდა რომ იყოს ეს ჭდილში სადღაც ეს ურთიერთობა იმიტომ რომ ძალიან ენატრებით ხშირად ამ ადამიანს ძალიან ენატრებით და უკვე თითქოს როგორ არის ეცეთ არ უნდა რა ეს მარტო ყოფნა ამ ადამიანს რა გითხრა და შეიძლება კიდევაც თუ თქვენ ხართ ისეთ ქვეყანაში სიტყვაზე და ისეთ სადაც ეს ურთიერთობა არ შეიძლება რომ კანონიერი გახდეს არ შეიძლება უნდა მაგრამ არ შეიძლება ეს ადამიანი ფიქრობს რომ ერთად წავედეთ სხვაგან სხვა ქალაქის სხვა ქვეყანა ეს უფრო სხვა ქვეყანა და იქ ყველაფერი შეიცვლება გაიგეთ იქ ყველაფერი შეიძლება კი აი იქ შეიძლება ჩვენ უკვე ვიყოთ ერთად კი და შემიძლია მერე მე უკვე იქ ეს შევინარჩუნო ეს ურთიერთობა ეს რას ნიშნავს ამ გოგობა კიდე რაღაც ისტორიას მიყვება მაგრამ აღარ შევალ ეს ღრმად იმიტომ რომ ეს ვიღაცის კიდე ისტორია იქნება აქ შეიძლება ადამიანმა ან და კარგა რაღაცა სიყვარული ადრა და ეხლა ამას განიცდის და ძალიან მტკივნულად განიცდის და ამიტომ ეხლა ამას არ უნდა გამეორება ეგეთი სიტუაციას რა ნამდვილად არ უნდა რომ დაუბრუნდეთ ანუ როგორ არის ეცეთ რომ ეხლა ამას აღარ დავკარგა აი ეგეთი თემა არის აქ აი ეს უკვე ვიღაცის წეს იქნება ეს ინფორმაცია კი ამასთან მინდა ოჯახი ბედნიერება და ეში აქ უკვე არ უნდა გაიგეთ რომ ეს ქალი ან წავიდეს ან გაციდის მის მიმართ გაიგეთ იმიტომ რომ კი ამასთან უნდა მარადიული ურთიერთობა აი ეს არის ეს ინფორმაცია იყო ვიღაცისთვის რა ой дедико не мгони рагас гаваркуя такого эти кито кахуха давайте хла рандин эса рандини рагаца могиква этма друзуги расеру гаечедебес она кай модит хла ром рандини хани лапараков хо ква да каргит модит хла эс ро ракитхва иго а ткентан разе унда лапараке ну ай зусат амазе унда лапараке ро ткен хла аба სხვადასხვა ზაგ რაღაც ახალი ტაბზე არჩევანზეც არის ლაპარაკი თქვა აი შეიძლება რაღაცის არჩევანის წინ გახართ აი თქვენ ცხოვრებაზე ლაპარაკი ანუ რას აირჩევ ასე გავაკეთოთ თუ ისე გავაკეთოთ როგორ აჯობებს რომ არ იყოს ეს სიტუაცია თქვა ეხლა სათუო ხო ანუ აქ даже დავუშვებნე თუ ნახეთ ახლა გზვა არის ხო შეიძლება გეუბნებათ რომ აი რა გავაკეთოთ ახლა ვიყოთ ერთად დაუშვათ და ანუ მე როგორც ხვდები აქ ესეთი ურთიერთობა რომელიც თქვათ ახლა უფრო ну თუნდაც ოქმარს რო ეხებოდეს ხო შეიძლება ქმარი თქვათ არის თქვათ ერთ ქვეყანაში ცული სხვა ქვეყანაში ხო და ну ახლა ესეთი დრო არის რო არ არის გამორიცხული ხო და აი აქ თითქოს ნახეთ როგორ რა გავაკეთოთ ჩვენ ცალ-ცალკე ვიყოთ ისე თუ გავერთიანდებით და ვიყოთ ერთად რაიმე ეს შუქი როგორ მიშლისნაირებს так ხო ხდებით რა ანუ აქ კიდე რაზე უნდა ლაპარაკეთ თუ დაუშვოთ თქვენ შორის არის გაუგებრობა ამას უნდა რომ ეს გაუგებრობა დასრულდეს და თქვენ რაღაცა საერთო აზრი გქონდეთ აი საერთო აზრი გქონდეს და ერთად ვიყოთ ერთად წავიდეთ ახალ გზაზე შეიძლება თქვა თუ მერყე აი დაუშვოთ ეს მომენტიც არის შეიძლება შემოგთავაზე რომ ჩამოდეთ ჩემთან ან მე ჩამოვალ იქნებით ერთად ან ერთად სადმე წავიდეთ ხო თქვენ შეიძლება მერყეობთ ხო ამას უნდა რომ ეს დამთავრდეს ეს თქვენი მერყეობა ეს გაუგებრობა და იყოს აი რაღაც ნორმალური სიტუაცია და სადაც ახლა იქნება ანუ გაერთიანდეთ და იყოთ ერთად აი ესე კაი ნახოთ ახლა რა გაიგო თქვენზე ის გაიგო რომ თქვენს გარეშე არ შეუძლია თქვენი და კარგვა არ უნდა უთქვენოდ ცუდად იქნება გაიგე უთქვენოდ მაგას აქ ურესურსება თუნდაც აი სულიერი აი ეგეთ უთქვენოდ ეს არის დეპრესიაში ცუდად არის ეს ადამიანი თქვენს გარეშე იმენა სულიერ დონე სულიერად აი ეგეთ იმიტომ რომ
თქვენ მაგას ავსებთ ძალიან და თქვენ თუ არ ახართე და პლუს კიდე ამას არ უნდა ურთიერთობის დაკარგვა არავითარ შემთხვევაში და მაქსიმალურად შეებრძოლება. იმით აქ არის როგორი თემა, იცით რომ ადამიანს აი თქვენს გარეშე ეს ადამიანი არის მარტო. Да марто агар минда виго, не минда мастам. Дайгет, да ყველაფერს გავა, იმიტომ რომ აქ ეთყობა ადამიანმა ძალიან ბევრი იფიქრა, ძალიან ბევრი გადახარშა. Აქ შეიძლება პერიოდი იყოს, აი марто თუ ამ ადამიანს დიდი ხანი მოუწია ყოფნა, ამ ადამიანმა ძალიან კარგად მიიღო, რას ნიშნავს, თქვა, უთქვენობა. Აი აქ კარგად მიიღო. Да ხდება რომ მე არ მინდა მაგის დაკარგვა არავითარ შემთხვევაში. Მე შეებრძოლები მაქსიმალურად დავიცავ და ნახეთ ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ვიყო მის გვერდზე. აი ნახეთ თქვენი სიგნიფიკაციით ხურავს ხედავთ. Კარგით, ნახეთ აბა თუ აქ პერსპექტივა, კი. Აქ არის დიდი პერსპექტივა, აქ არის ეს მომენტი, რომ თქვენ მართლა ერთმანეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხართ. აქ არის პერსპექტივა ურთიერთობის შენარჩუნების, უეჭველი, იმიტომ რომ აქ ნამდვილად თქვენ შეიძლება ერთმანეთის გასაღები ციპოვეთ, როგორ გაუღოთ კარები ერთმანეთის გულთან და ორივეს ეს ურთიერთობა მნიშვნელოვანი კი აქ არის სიყვარული. აქ რა თქმა უნდა ეს წვილი, აი ეს წვილი იქნება ერთად, იმიტომ რომ ეს არის ღმერთისგან დალოცვილი. როცა საერთოდ პირველი არკანი კიდე რას ნიშნავს, აი ეს მაგისი ჟესტი, რასაც არის, აი როგორც იეროფანტს თუ იცით ხო, რასაც არის აი ზემოთ გადაწყვეტილება მიღებული, ქვემოთ უნდა ასრულოს, ანუ ეს ღმერთისგან დალოცვილი სიყვარული, გაიგეთ? ამიტომ აქ ახლა თან სულ მაღალი არკანებით მელაპარაკება ახლა ეს. კი, კი, და ამიტომ აქ იქნება მართლა მერყეობაც დასრულდება და გამოყვალთ ამ გაუგებრობიდან და დალოცვილებიც იქნებით. უეჭველი, აქ არის, ნუ კი, აქ даже ორი აზრი, აქ იქნება წინსვლა იქნება და ბევრი ცვლილებები, მაგრამ კარგი ცვლილებები იქნება ამ ურთიერთობაში. თუ კი აქ თუ გქონდათ რამე ისეთი გაუგებარი თემები, ეს ადამიანიც ახლა ისეთ როგორ არის, ეს ადამიანი მაქსიმალურად შეეცდება, რომ ყველაფერი აიღოს თავის ხელში რა, აი მართვაც ურთიერთობის თქვა და ყველაფერი რო გაიზრდება ეს ადამიანი. Всё, აქ არ არის დასრულება, არა, აქ არის გაგრძელება. Всё, чему საყვალება, ბევრი ვილაპარაკეთ, მე მე რამდენი წუთი, всё, გაკოცეთ ბევრი, მიყარხეთ ძალიან და იმედია, რომ აქედან მარტო კარგი, ყველაფერი წავა თქვენსკენ.